შვილიშვილად გარდაეცემს. ეს არის ლაიტმოტივი დღევანდელი ჩვენი საკონცერტო ურთიერთობების. მე გახლავართ მთავარი მხატაგებელი ზაზა ალექსიძე და კონცერტს ოფიციალურად გახსნილად ვაცხადებ. ძვირფასო ბავშვები, სამყაროში ყველაზე ნიჭიერ ქალბატონებო და ბატონებო, დღეს პლანეტარული დღეა. ასტროლოგიურად 100 წელიწადში თურმე ერთხელ დგება ასეთი დღე. 29 მარტი არის პლანეტების აღლუმი და მზის დაბნელი. ეს რას ნიშნავს? ჩვენ ცუდი რამე კი არ გვემუქრება, პირიქით, რაც უფრო მეტად გახსნილები ვიქნებით, რაც უფრო მეტ კეთილშობილებას გამოვასხივებთ და რაც უფრო გვეყვარება ჩვენი ახლობელი, შინაური და უცხოცხი, მტერიც კი, ყველა ჩვენი ჩანაფიქრი და სურვილი ახდება. დღევანდელ დღეს შემოსასვლელში ეს ამბავი, რომ ვამცნე საზოგადოებას, ერთ-ერთმა ქორეოგრაფმა დღევანდელი კონცერტის მონაწილე ანსამბლისა მითხრა, რომ კონცერტები დაგვებედაო. გილოცავთ დაგვებედა კონცერტები და წლის ბოლომდე ყოველ დღე კონცერტზე ყოფილიყავით შემოქმედებითად, შემოსავლიანად, შინაარსიანად და გაუმარჯოს დღევანდელ მზის განათებას საქართველოში. დღევანდელი ღონისძიების ორგანიზატორი და მასპინძელი გახლავთ ასოციაცია ჯადოსნური ხმები, ბატონი თამაზ ქაჯაია და კიდევ ერთხელ ულოცავთ მას დაბადებიდან 70 წლის იუბილეს. აი ამ მატილების ხელმძღვანელი საქართველოს დამსახურებული არტისტი, სომხეთის სახალხო არტისტი, ოფიციალურად ორივე ქვეყანაში და კავკასიაში აშუღად მიჩნეული და წოდებული ბატონი ვალიკო სპოიანი 75 წლის შესრულდა. მიულოცოთ ბატონო. ეს მუსიკოსთა და დრამერთა დასი გახლავთ სამხრეთ საქართველოდან, ახალქალაქიდან და ახლა შესრულდება აშუღების დრამული შემეცნება. წავიდა მაინც.
პარტილი გახლავთ შესანიშნავი მომღერალი ქართულად არაჩვეულებრივი რეპერტუარი აქვს სომხურად ხო თავისთავად უცხოურად სეკვავს თავისი 75 წლის განმავლობაში ქართველებსა და სომხებს შორის ფანტასტიკური მეგობრობის დამყარების ნამდვილი აშუღია და შესაბამისად ჩვენი ღონისძიების ორგანიზატორისგან და იმ ბორდისაგან, რომლის სათავეში დგას და ზის და მოღვაწეობს ბატონი ნუგზარ ყვაშელი გუხალებული. ჩვენ მივეჩვენეთ, ბატონი ნუგზარი მიოცავს ახალ წელს და არის თოვლის ბაბუა. ამ შემოდგომაზე გააგვიანეს მერცხლებმა და რადგანაც 1 იანვარში თოვლის ბაბუა ახლა დავარქვათ გაზაფხულის მომლოცველი პირველი მერცხალი ნუგზარ ყვაშალი. აპლოდისმენტები. ახლა ჩვენი მასპინძელი ბატონი თამაზ ქაჯაია მინდა შემოვიძახდეს სცენაზე, მადლობა გადაუხადოთ. ბატონ თამაზ წელს შეუსრულდა დაბადებიდან 70 წელი. ულოცავ ბატონ თამაზ. და ასოციაცია ჯადოსნური წლების ბორდმა და ორგანიზაციამ რომელსაც ქვია ივერია 50 და იმის პროდიუსერი ბატონ თამაზი გახლავთ, რომელშიც შედიან ვახტანგ ყადიშვილი, მურამ ჯაში, ზურაბ ყობეშავიძე, ბატონი თეიმურაზ საგურია, პირადად მე და უამრავი ქვეყნის ნაცნობი ადამიანი გადავწყვიტეთ, რომ ბატონი ვალიკო იმსახურებს საუკუნის ოქროს აშუღის ტიტულს.
აგენცელო დაგემოსეთ წერა ისი შეურული ყველა იცოცხლო შენაური არეული მევინე დამსარეული საფლერებს ოთხითა საბძენი შულთა შვილითა თელეგემენტმა დაგიმარცხო თესიდებო და თვილითა ელასა მელასა ჭიქას ავიღე ხელასა თმასაც და გამონებელსაც ღმერთი წალოდეთ ყველასა შემოგე
ოდნა უკან დაიხიეთ. ეს გახლავთ არა მხოლოდ ქართული, არამედ სოფლიოს პლანეტარული შვიდობის და გამარჯვების ფესვები. სუხიშვილების არჩინებული სოლისტი წლების განმავლობაში ქართული ესტრადის ბაკალავრი ბატონი ზურაბ კობეშავიძე. ახლა თქვენ გეძლევათ საშუალება კორდე ბალეტში ელსეკოთ ზურაბ კობეშავიძეს. გესალმებით ჩემო ძვირფასო, მოდით ტაშით გავახრევთ. მართლა შესანიშნავი ანსამბლი. ბროზლია. Зірка із неба злетіла, до мене кохання прийшло. Може прийти не хотіло, але не прийти не змогло. Сонце і місяць єдині, у тобі кохання сплілись, і ніч ще коротше хвилини, у нашій любові лілись. Нічкою темною прийду до тебе, милая, нічкою темною до тебе повернусь. Нічкою темною прийду я знову, любая, і залишусь, назавжди залишусь. Ти казала, понеділок підобразу, поправила, я прийшов, тебе нема, підманула, підвела. Ти ж мене підманула, ти ж мене підвела, ти ж мене молодого суворого пустила. Ти ж мене підманула, ти ж мене підвела, ти ж мене молодого суворого пустила. Ти казала, у вівторок підобразу, раз і 40, я прийшов, тебе нема, підманула, підвела. Ти ж мене підманула, ти ж мене підвела, ти ж мене молодого суворого пустила. Ти ж мене підманула, ти ж мене підвела, ти ж мене молодого суворого пустила. ასოციაცია ჯადოსნური ხმების ბორდმა, რომელიც უკვე წარმოგიდგენთ, რომელშიც ბატონი ზურაბ კობეშავიძე მრავალმხრივად ნიჭიერი ხმაწვილი და თანაც ფანტასტიკური მოცეკვავე შედის. გადავწყვიტეთ, რომ ანსამბლს ქართული ფესვები მიენიჭოს წლის საუკეთესო ქართული ანსამბლის მედალს. თამარ მეშვილიშვილი და დავით ვაისურაძე. ანსამბლ ფესვებს გილოცავთ. ქორეოგრაფიული ანსამბლი აისი, მარია გურაშვილი, გურამ სულაშვილი. აი გამოჩნდა, დავით, სად იყავით? ერთი წუთი. აი აგერ არის მოახ თქვენ მოცეკვავის მოქმედება. დავით, ჩვენს ანსამბლს ჩვენი ბორდის გადაწყვეტილებით მიენიჭა წლის საუკეთესო ქართული ანსამბლის ტიტული. გილოცავთ წარმატებებით თქვენ. ეს კი აისი გახლავთ, ბატონო ზურაბ, გადაეცით ბატონი გურამ სულაშვილი და მარიამ გურაშვილი. აბა მაშინ ერთხმად ანსამბლ აის გაუმა. კიდევ ერთხელ გაუმა. ვეფხო გორგოზე.
გადასვლის შემდეგ ესვარიძე New Generation ლაკოდეხური ლაკვას დებიუტი. თეონა მაჯარაშვილი ჯაბა მწერლიძე ლაკვასი. Generation. ლაკვას გაუვა? არ ვარ, უბრალოდ გაუვა? კიდევ უბრალოდ გაუვა? ეს ვარ. პლანეტარული ახლუმი აბსოლუტურად წარმოუდგენელია ჩვენი დედაქალაქელი, ანუ ქართველი სომხეთის გარეშე. ანსამბლი ანისი. აბა ანი ერთხმად ანსალანის გაუვა ეს წარმატებებს მომავალს გაუვა აი ხარ და რა თქმა უნდა ჩვენი ერთგული წლების ბოლო 35 წლის განმავლობაში ჩვენი ღონისძიებების უცვლელი გულშემატკივარი მონაწილე წარმატებული ქორეოგრაფიული ანსამბლი ორი შვიდიანი ანუ გიორგი და ქეთევან ბერვაშვილები. ანსამბლი გიორგი. ბავშვებო, აბა კიდევ ერთხელ ანსამბლ გიორგის გაუვა და როგორც თავიდან დაიწყეთ, ბატონო თამას, სულ ჩვენი სულის მონაწურეა, რაც მოეფინა სცენას ცეკვები, ვუმღერთ სამშობლოს, კიდევ წყურია და თქვენს სიყვარულს დაამწყებსები, ბრალს ჯამიერ, გიორგი ბატონო. გილოცავთ პლანეტარულ ახლოს. ეს რასაც ჩაიფიქრებ, აუცილებლად აგისრულებ. ეხლა გასვით ვერი სასა ალექსიძე. შევხვდებით. ამოვა. ქართველებს 20-დანვე ერთი სადღე გრძელო გვაქვს, განსაკუთრებით გურულებს, რომ ესე იგი მშვიდობა იყოს ამ ქვეყანაზე. მშვიდობა არის ყველაფერი. თუ მშვიდობა არ იქნება, არაფერი არ იქნება. არც შვილიშვილები იქნება, არც შვილები იქნება, არც მეგობრები იქნება, იმიტომ რომ მშვიდობა წყვეტს სულ ყველაფერს. ჩვენს ყოფაში, ჩვენს სახელმწიფოში. გამახსენდა გურიაში, ხა გურიაზე ლაპარაკობთ, გურიაში კონცერტი მაქვს. იმაში რა ქვია, სტადიონზე და მოვედით გურიაში, ჩემი სოლო კონცერტია. ხო, დიდი ასოები წერია, ცა და შემდეგ ტირია ესე და გურია. აი ეს არის მშვიდობა, ეგეც არის მშვიდობა, ის სიყვარულია. აი დღეს 29 მარტია, თითქმის მარტი დასასრულს უახლოვდება და როგორც იქნა დათბა ჩვენს ქალაქში, ზემ გამოვანათა ხეები აყვავდნენ და რა ვიცი, ჩემო ძირფასო გისურვებთ. ჩვენც მოვედით და გამოდიან დღეს შესანიშნავი კოლექტივები, მოცეკვავები, მომღერლები. უსურვოთ ჩვენ ერთს მშვიდობა, ასევე ქვია მშვიდობა თქვენ და მართალია დიდი დაძაბულობა ჩვენს ასე ვთქვით პოლიტიკურ ვითარებაში, მაგრამ ყოველთვის ვიტყვი რომ დაათმობა აუცილებელია. უნდა ვისწავლოთ ერთმანეთის მოსმენა, თუ შეცდომები გვაქვს დაშვებული, ცოტა ჩვენ თავს მოვკითხოთ, დაუთმოთ და გავიყვანოთ ჩვენი ქვეყანა მშვიდობიან გზაზე. აი ამას უსურვებ ჩვენ ქვეყანას, ჩემო ძვირფასო. დიდი მადლობა მე თუ ვარსკვლავთან მიწევს ეგერ ჩემი ბატონ თემურ ცაგურია, ჩემი თამას გაჯაია, დიდი მადლობა ჩემი ზურა კობეშავიძე, წეღან თვალი მოვკარი ნუგზარ კვაშალს. გაგიმარჯო ძვირფასებო და როდი რა ვევედრები უფალს რომ მშვიდობას და სიყვარულს ეზეიმოს. ბედნიერი მრავალი გაზაფხული გაუთანოს ჩვენს მოსახლეობას. განურჩევლად ერისა, ეროვნებისა, წარმომადგენლობისა. ვიყვარ ხარ და გეფერებით.
მოგესალმებით. ჩემთვის დღეს დიდი პატივია მივიღო მონაწილეობა ამ ფესტივალში. მინდა ვუსურვო მთელ ქვეყანაში მშვიდობა. ხაღაღუციუნ მერაშხარი. დღეს გვაქვს მორიგი ფესტივალი, ყველაზე აქტუალური მთელ მსოფლიოში. მშვიდობაზე, მშვიდობა თქვენ და ჩვენ ქართველები ხელოვნებით გამოვხატავთ ამ დიდ მშვიდობის მნიშვნელობას და გვინდა რომ მთელ მსოფლიოს მშვიდობა ვუსურვო. კავკასია იქნება ნებისმიერ ქვეყანაში ყველა ხალხს და ერებს განურჩევლად წვენისა და ყველაფრისა ყველგან მშვიდობა და ყველა ოჯახში სუფევდეს მშვიდობა. ქართველებშიც ასევე ყველა უნდა გავიგოთ, არა ვართ ბევრი, პატარები ვართ, მაგრამ ჩვენი ქვეყნის სიყვარული და ჩვენი ერთობა და ჩვენი ტრადიცია არავის არ უნდა დაავიწყდეს. ესაა ჩვენი სურვილი და ყველას უსურვებს მშვიდობას და მშვიდობა ყოფილიყოს ყველგან, სიმღერაშიც, ცეკვაშიც, საქართველოშიც, ოჯახებშიც და ყველა ადგილში, სადაც ადამიანს აქვს არსებობის უფლება. მადლობა ტელეკომპანია ვარსკვლავებს, რომელიც არის ძალიან აქტიური ყველაფერში, ჩვენს ეროვნულ ტრადიციულ ხელოვნებაში ყველგან და ყველგან უსურვებს წარმატებებს.